რას უსმენთ? მე ბერა სიმღერას. შეგიძლიათ რომ წაგვიყენოთ? რატომ? არ შეიძლება, იმიტომ ნაციონალები არის კიდე მთავრობაში ჯერ ეგერთიც. და მინდა რომ ნაცისტები მოკლდნენ ვაფშე მთლიან იმაში. და თუ გინდ გადაიღეთ კიდევაც. და მინდა რომ მიხეილ სააკაშვილს უთხრა, მკვლელი არის ბატონ ზურაბ ჟვანიას მკვლელი მაგარ მოკლა. მაგას კამის გულისთვის მოიცილა. და რომ მიუძღვათ თვითონ ქართულ ოცნებას მიუძღვენით ეხლა ეს ბერას სიმღერა. რატო? გეხვეწებით, თუ გნებავთ ერთად მიუძღვნათ. აა კი ბატონო, მაშინ. მომასმენინეთ, თქვენ დაიწყეთ. დიახ. ეხლა 27-ში ვემზადებით უკვე აქციებზე ახალგაზრდები ბათუმში და ძალიან მინდა რომ თქვენც ჩამობრძანეთ. ბათუმში ახალგაზრდები 90,000 ხალხი გვყავს უკვე. ახალგაზრდები ვინც არიან ნაწეროვანებული რა ვიცი თუ გინდათ. აი თუ წაგვიმღერებთ, ჩამოვალ აუცილებლად. კი ბატონო, მაშინ მოიცა და ახლავე წაგიმღერეთ მაშინ. ჩვენ ვართ საქართველო. ქართული ოცნება. ეს ნაბიჯვარი სააკაშვილის სიმღერა არის. მართული. თავიდან ფეხებამდე ქართული. შემოგვიერთეთ ახალგაზრდებო ყველანი. კარგი, სულ იყავი ნამდვილი, ადვილი არ არის ეს ისეული შვილობა. და ეს მოუნდა გმირობა. ისო და ეს შეიცხა ვიადიჯი არასდროს ყველანი დავდგეთ და 61 ერთხმას დამთავრდა შიშის დრო. ერთა-ერთი მიშისტი გადარჩა თვითონ მიშიკო. დღეს ყველა თავად მთავარია რას დავტოვებთ სიცოცხლე წამია ისტორიასთან შედარებით თუ თავისუფალ ქვეყანაში არ გვაცხოვრებთ მაშინ რა ბრძოლა შევაგრძებთ. შევაგრძებთ სამშობლო მიიყვანს მას შევავით წამად მე. იშლავენ არაფერს საქართველო ჩვენ ვართ საქართველო ჩვენ ვართ საქართველო ჩვენ ვართ საქართველო ჩვენ ვართ წინაპრებმა ჩვენს.